Opozitsiasa da khelisuflebas shoris molaparakebis pirveli raundi dasrulda. Randomime saatiani molaparakebis shemdeg konkretuli shedegi ar damdgara, tumtsa mkharebma gadaqvites rom dialogi gzaldeba. Rogorc shekhvedres dasrulebis shemdeg opozitsiam tkva shekhvedraze ganxiluli iqo orive mkharis motkhovnebi. Elchtan shekhvedras kartuli otsnebidan parlamentis tavshdomari Archil Talakvadze, natsionaluri mozraobidan ki Grigol Vashadze esrebodnen. Shekhvedrashi monatsileobden Aleko Elisashvili, Zurab Japaridze, David Bakradze და ირმა ინაშვილიც. Ოპოზიცია ამბობს, რომ ბრძოლა უკომპრომისო იქნება, რადგან გაყალბებულ არჩევნებს მხოლოდ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები გამოასწორებს. Პოლიტიკური დიალოგი დაიწყო, მნიშვნელოვანია. Ჩვენი თავით ვთქვით, რომ დიალოგი საუბარი პოლიტიკურ პარტიებს შორის არის ქვეყნის და საზოგადოების ინტერესებში. Შესაბამისად ვიტყოდი, რომ ეს იყო პოლიტიკური კონსულტაციების პოზიტიური დასაწყისი. Მე დიდი იმედი მაქვს, რომ დიალოგი გაგრძელდება და ჩვენი საზოგადოებისთვის, ჩვენი დემოკრატიისთვის მნიშვნელოვან შედეგამდე მივალთ. Პირველ შეხვედრაზე არ უნდა ქონდეთ თქვენ მოლოდინი და არც საზოგადოებას, რომ პირველ შეხვედრაზე ძირითადი შეთანხმებები მოხდებოდა, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, პოლიტიკური დიალოგის დაწყება ეს არის პოზიტიური, ჩვენ გავცვალეთ არგუმენტები, რაც მთავარია კონსტრუქციულ გარემოში მოусმინეთ ერთმანეთს. Ჯერჯერობით იყო ხოლმე ნახოთ პოზიციების გაცვლა, ოპოზიციური პარტიების პოზიცია იცით, იმიტომ საჯაროდ არაერთხელ გაცხადებული, ჩვენ მოусმინეთ ხელისუფლების წარმომადგენლის შეფასება, როგორ ჩატარდა ეს არჩევნები, მოусმინეთ მათი არგუმენტები. Ამ შეხვედრაზე მეტი არაფერი არ ყოფილა, გარდა იმისა, რომ შევთანხმდით კიდევ რომ გავაგრძელებ საუბარს და შემდეგი შეხვედრა გვექნება. Პოზიციები გავცვალეთ და ყველა უნდა წავიდეს სახლში და მათ შორის საკუთარ პარტიებში კონდეს კონსულტაციები. Ჯერჯერობით არ ვიცით. Აქ უკვე უბრალოდ პოზიციების გაცვლა. Ჩვენ ჩვენი არგუმენტები ვთქვით, რატო გაყალბდა არჩევნები და ტოტალურად რატო გაყალბდა, ასევე ჩვენეული გამოსავალი უთხარით, რა შეიძლება იყოს, რა განმუხტავდა კრიზისს. Თალაკვაძემ თქვა თავისი ხედვა, რომ არ და არგუმენტები, რომ არ გაყალბებულა არჩევნები და იყო მხოლოდ რაღაც ხარვეძები და ასევე თავისი გამოსავალი შემოქთავაზე. Არა, უბრალოდ გავაცანით ერთმანეთს მოსაზრებები, მოსაზრების დაახლოებას და პოზიციების დაახლოებას ჯერ ლაპარაკი არ ყოფილა. Opozitsiasa da khelisuflebas shoris molaparakebis pirveli raundi dasrulda. Randomime saatiani molaparakebis shemdeg konkretuli shedegi ar damdgara, tumtsa mkharebma gadaqvites rom dialogi gzaldeba. Rogorc shekhvedres dasrulebis shemdeg opozitsiam tkva shekhvedraze ganxiluli iqo orive mkharis motkhovnebi. Elchtan shekhvedras kartuli otsnebidan parlamentis tavshdomari Archil Talakvadze, natsionaluri mozraobidan ki Grigol Vashadze esrebodnen. Shekhvedrashi monatsileobden Aleko Elisashvili, Zurab Japaridze, David Bakradze da Irma Inashvili. Opozitsia ambobs, rom brzola ukompromiso ikneba, radgan gaqalbebul archevnebs mkholod vadamdeli saparlamento archevnebi gamoasorebs. Talakvadzem tkva tavisi khedva, rom ar da argumentebi, rom ar gaqalbebul archevnebi da iqo mkholod ragats kharvezebi da aseve tavisi gamosavali shemuktavas. Ara, ubralod gavatsanit ertmanits mosazrebebs, mosazrebis daakhlovebas da pozitsiebis daakhlovebas jer laparaki ar qopi. Nu misagavi ro qopiliqo, mashin molaparakebis meore shekhvedraze archev. Nakhots ის რო გარკვეული კომპრომისი არის მოსალოდნელი, შეხვედრა ამის დასტურია. ხა არავინ რო არაფერს ცოცხალი თავი დარტმობდეს, შეხვედრა დღეს არ გამართებოდა, ხო? ეხა ერთმანეთის ნახვა 5 საათის განმავლობაში კი არ ვიხალისებოდა, თუ რამდენ ხანსაც ვიყავით. მზაობა არის და ნახოთ საერთო ჯამში შეიძლება გამოვიდეს შეთანხმებაზე, შეიძლება შევთანხმდეთ, შეიძლება არ შევთანხმდეთ. Რო შევთანხმდეთ კიდე რომ გავაგზავნებ საუბარს და შემდეგი შეხვედრა გვექნება. Შეჯამების სახით შეგვიძლია თქვა, რომ წარმატებული იყო დღევანდელი. Zogadat ესეთი შეხვედრა რო დგება, ჩემი ეს უკვე არის წარმატება, იმიტომ რომ მე პირადად მაქვს ეს პრობლემა, რომ 4 წელი ხელისუფლების წარმოქმნა საერთოდ არ მისაუბრი არსად. Ხო, ამიტომ ლაპარაკი რომ დავიწყეთ, გონია რომ თავისთავად უკვე კარგია. Მადლობა, გრიგოლ ვაშაძის შეხვედრა განცხადების. აქვს თქვა რომელი მე მხარე. არა, შესრულებელი. შესრულებელი არაფერი არ არის, ჩემი ეს უბრალოდ პოზიციები გავცვალეთ და ყველა უნდა წავიდეს სახლში და მათ შორის საკუთარ პარტიებში კონდეს კონსულტაციები. არ აქვს ალტერნატივა. Არასდროს არ აქვს დიალოგს ალტერნატივა, ამიტომ მნიშვნელოვანია რომ შედგა ეს შეხვედრა. დანარჩენი დავაკვირდეთ მოვლენების განვითარებას. კარგი იქნება თუ დამთავრდება პოზიტიური შეთანხმები. გაერთიანებული ოპოზიციის ლიდერების ამერიკის შეერთებული შტატების ელჩთან შეხვედრას წარესწრებოდა ერთიანი საქართველოს ლიდერი, თუმცა ნინო ბურჯანაძემ მოლაპარაკების მნიშვნელობაზე დღეს საგანგებო ბრიფინგზე ისაუბრა. ბურჯანაძე სხვა ოპოზიციონერი ლიდერების მსგავსად თვლის, რომ განმეორებითი არჩევნების დანიშვნა აუცილებლად უნდა მოხდეს. Ფიქრობს, რომ ქართულ ოცნებას ოპოზიცია და შეთანხმების მისაღწევად ამ დათმობაზე წასვლა მოუწევს. დიალოგი კი მხოლოდ და მხოლოდ საპარლამენტო არჩევნების ჩატარების შემთხვევაში შედგება.
Диалоги შეიძლება შედგეს მხოლოდ ამ მხოლოდ ხელახალი არჩევნების ჩატარების თარიღზე და ხელახალი არჩევნების ჩატარების გარემოსა და პირობებს. ეს არჩევნები მოიპარა თაღლითმა ივანიშვილმა. Მოპარა საქართველოს მოსახლეობას, მოპარა ყველა პარტიას, მოქვარა ჩვენ ერთიან საქართველოს უკვე მერამდენეთ. ჩვენი ამომრჩევლების ხმები. ვიბრძოლებ, ვეცდები რომ არ შერჩეს და არც შერჩება. ქვეყანაში არსებულ პოლიტიკურ ვითარებაზე საუბრით დაიწყო მთავრობის დღევანდელი სხდომა პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარია აცხადებს, რომ დიალოგს ალტერნატივა არ აქვს და არსებული გამოწვევების დასაძლევად სტრაფი გამოსავლის პოვნაა საჭირო. მთავრობის მეთაური პოლიტიკურ პარტიებს კიდევ ერთხელ მოუწოდებს აიღონ პასუხისმგებლობა ქვეყნის პოლიტიკური და ეკონომიკური კრიზისიდან გამოსაყვანად. გახარია ამბობს, რომ ქვეყნის ბედი პარლამენტში უნდა წყდებოდეს და არა ქუჩაში. ამ პოლიტიკური მდგომარეობიდან სწრაფი გამოსავალი უნდა ვიპოვოთ. ეს არის ჩვენი მოსახლეობის და ჩვენი მოქალაქეების დავალება. მე დარწმუნებული ვარ, რომ პოლიტიკური სპექტრი სრულად იაზრებს ამას. მიუხედავად ამისა კარგად მესმის, რომ გარკვეული დესტრუქციული ნაბიჯები და ქმედებები გაგრძელდება, თუმცა ყველანი კარგად უნდა შევთანხმდეთ იმაზე, რომ მსგავს დესტრუქციულ ნაბიჯებს და ქმედებებს, რა თქმა უნდა, ჩვენი მოქალაქეების მხარდაჭერა არ ექნება. ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ საქართველოს მოქალაქის მანდატი იყო პირველ რიგში ერთობლივად მოუაროთ ქვეყანას და დიალოგს, რა თქმა უნდა, არ აქვს ალტერნატივა. ეს არის თითოეული პოლიტიკური ძალის პასუხისმგებლობა და ეს არის პასუხისმგებლობა გამოწვევებით სავს ეპოქაში, როდესაც ჩვენ ყველა მერთად უნდა გაუმკლავდეთ პანდემიასაც, ეკონომიკურ კრიზისსაც და რაც მთავარია, ყველამ ერთად ეფექტურად და შედეგიანად უნდა გავაგრძელოთ ჩვენი ქვეყნის შემდგომი სვლა ევროპისკენ, მისი ევროატლანტიკური მომავლისკენ. რადგან ჩვენმა მოქალაქემ გვითხრა, რომ დემოკრატიული პროცესები, დემოკრატიულად არჩეული პარლამენტი და პარლამენტი არის ის ადგილი, სადაც უნდა წყდებოდეს ქვეყნის ბედი და არა ქუჩა. დიალოგის მნიშვნელობაზე საუბრობს ფინანსთა მინისტრი ივანე მაჯავარიანი, აცხადებს, რომ პასუხისმგებლიანი ოპოზიცია არსებულ ვითარებაში სადებუტატო უფლებამოსილებას უნდა იყენებდეს და პარლამენტში 2021 წლის ბიუჯეტის ხათრით მაინც უნდა შედიოდეს. არაფერზე რომ არ იყოს თანხმობა და ვერაფერზე ვერ შეჯერდნენ, მე მგონია მხოლოდ ბიუჯეტის ხათრით მაინც უნდა შედიოდეს პასუხისმგებლიანი პოლიტიკური ძალა პარლამენტში. იმიტომ რომ ბიუჯეტი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი დოკუმენტია, რომელსაც პარლამენტი წლის განმავლობაში განიხილავს და მისი აქტუალობა დღეს ისეთი მაღალია, როგორც არასდროს. აქ დისკუსიის მიღება, მე მგონი, არის ყველა სვალი. და როდეს ამბობენ, რომ აი ჩვენ ხშირად გესმით, რომ ჩვენ ქვეყანას ხარ დავანგრევთ ერთი ქვეყანა. აი პირველ რიგში ქვეყნის დანგრევა არ დანგრევა გადის იმაზე, რომ უნდა შემოვიდნენ პარლამენტში და ბიუჯეტის განხილვაში მიიღონ მონაწილეობა თანაც აქტიური. ჯანდაცვის სისტემა, როგორც აღჭურვილობის თვალსაზრისით, ასევე ადამიანის რესურსების თვალსაზრისით ამოუწურავი არ არის. კორონავირუსის მზარდი სტატისტიკის ფონზე პრემიერ-მინისტრი ჯანდაცვის სისტემაში არსებული რესურსების ამოწურვის საფრთხეებზე საუბრობს, თუმცა ვირუსთან ბრძოლის მხოლოდ წერტილოვანი შეზღუდვების სტრატეგიას აგრძელებს. გიორგი გახარია ამბობს, რომ სამედიცინო მომსახურება პირველ რიგში იმ ადამიანებმა უნდა მიიღონ, ვისაც ეს ყველაზე მეტად სჭირდებათ. პრემიერი ამბობს, რომ შექმნილია სპეციალური ჯგუფი, რომელიც მოქალაქეებისა და ბიზნესის მხარდაჭერის მიმართულებით მუშაობს. იმის და მიუხედავად, რომ გლობალურად მსოფლიოში მდგომარეობა მძიმდება, როგორც ჩანს, მეორე ტალღის მოლოდინის სიმძაფრე არ იყო სრულად შეფასებული სწორედ. დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ევროპაში ლოკდაუნების რაოდენობა იზრდება, სულ უფრო ისევე, როგორც ინფიცირებულების რაოდენობაც იზრდება. გამართული ეკონომიკის და ძლიერი ჯანდაცვის სისტემის ქვეყნებს უჭირთ გამკლავება მსგავსი მასობრივი განვითარების ინფიცირების. ბინაზე მართვა, კოვიდ სასტუმროებში მართვა, საავადმყოფოებში მართვა, ეს ის ერთადერთი გამოსავალია, რომლითაც ჩვენ მოქალაქეები, მათ შორის ყველა ერთად უნდა დავეხმაროთ ჯანდაცვის სისტემას, მივმართოთ ძირითადი ყურადღება სწორედ იმ ჩვენი მოქალაქეების მიმართ, რომლებსაც ყველაზე უფრო ჭირდებათ 24-საათიანი სამედიცინო მეთვალყურეობა. გვეჭირა ეს ბალანსი ჯანმრთელობას, ადამიანის სიცოცხლესა და ეკონომიკის გადარჩენასთან მიმართებაში და ჩვენ გავაგრძელებთ ამ გზას. ბოლო 24 საათში COVID-19-ის რეკორდული 3120 შემთხვევა გამოვლინდა. გასულ დღეღამეში ინფექციას კიდევ 33 ადამიანის
დამსხვერპლა. ინფიცირების ყველაზე მაღალი რიცხვი ისევ დედაქალაქში ფიქსირდება. კორონა პაციენტები ყველა რეგიონში მატულობს, თუმცა ცხელწერტილებად ისევ თბილისი, აჭარა და იმერეთი რჩება. კორონავირუსი დაუდგინდა სოფლის მეურნეობის მინისტრს და ზუგდიდის მერსაც. Პირველი ინფიცირების შემთხვევიდან დღემდე ქვეყანაში გამოვლენილ COVID-19-ის დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 79681. ბოლო 24 საათში გამოჯამრთელდა 2358 პირი. ბოლო 24 საათში გარდაიცვალა 33 ადამიანი. მათ შორის თბილისში 11, აჭარაში 11, იმერეთში 7, ქვემო ქართლში 1, გურიაში 1. ცხეთამთიანეთი 2. თბილისში გამოვლენილია 1023 შემთხვევა. აჭარა 502, იმერეთი 517, ქვემო ქართლი 192, შიდა ქართლი 126, გურია 95, სამეგრელო ზემო სვანეთი 322, კახეთი 100, ცხეთამთიანეთი 107, სამცხე-ჯავახეთი 95, რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი 21. ამ ეტაპზე აქტიური ინფიცირებული შემთხვევა არის 16887. გასულ დღე-ღამეში 11 პაციენტი გარდაიცვალა და 502 ახალი შემთხვევა გამოვლინდა აჭარაში. გარდაიცვალა 73 წლის პაციენტი, რომელიც ბათუმის რესპუბლიკური საავადმყოფოს მესამე სართულიდან გადმოვარდა. მას ოპერაცია გაუკეთეს, თუმცა პაციენტის გადარჩენა ვერ მოხერხდა. მამაკაცი პალატაში მარტო იმყოფებოდა, თუმცა რა გახდა მისი ფანჯრიდან გადავარდნის მიზეზი უცნობია. გუშინ საღამოს დაახლოებით 17 საათზე 73 წლის მამაკაცი გადმოვარდა მესამე სართულიდან. ეს პაციენტი ორი დღის შემოსული იყო ჩვენთან კლინიკაში, იმყოფებოდა თერაპიულ ნაწილში, აღენიშნებოდა ორმხრივი პნევმონია, დადგენილი ჰქონდა კორონავირუსი. Იყო ჩვენი თანამშრომლის მამა. ჩვეულებრივად იყო ეს პაციენტი. გუშინ იქთან შევიდა, გაუკეთა მედიკამენტი, ისადილა კაცმა და მერე მოხდა ეს შემთხვევა. საავადმყოფოში 212 COVID ინფიცირებული პაციენტი ყავს. აქედან 45 პაციენტი იმყოფება რეანიმაციულ განყოფილებაში, 15 პაციენტის მდგომარეობა კრიტიკულია და არის აპარატულ სუნთქვაზე, 30 პაციენტს მიეწოდება ჟანგბადი მაღალი წნევით. მომატებული შემთხვევების გამო სპეციალისტები მოქალაქეებს რეგულაციების მკაცრი დაცვისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდებენ. ექიმ თენგიზ ცერცვაძის განცხადებით, ნოემბრის ბოლოს მოსალოდნელია შემთხვევების მკვეთრი მატება. მისივე თქმით, ქვეყანას ლოკდაუნის გამოცხადების შემთხვევაში უფრო მარტივად ექნება საქმე. წესით და რიგით საწოლ ფონდის თუ ჩვენ კარგად ვმართავთ ყველა შემთხვევას და იქნება ტრიაჟი კარგი, საწოლ ფონდის დეფიციტი ქვეყანაში არ უნდა შეიქმნას. ჩვენ გვაქვს ახლა ნაწილობრივი ლოკდაუნი, როცა ღამე აიკრძალა ქვეყანაში 22 საათიდან დილის 5 საათამდე გადაადგილება, ეს გახლავთ ნაწილობრივი, ანუ წერტილოვანი ლოკდაუნი. სრული ლოკდაუნი ეს რამოდენიმეჯერ გაჟღერდა, დიდი ალბათობით არც ერთ ქვეყანას სრული ლოკდაუნი უკვე შემოდგომის ტალღაზე აღარ გამოუყენებია. გარდა ამისა, ჩვენ ვართ ახლა ქვეყანა პოლიტიკურ პროცესში და ამავე დროს ისიც რეგიონში იყო სერიოზული და დამთავრდა, კი ხელი მოეწერა, მაგრამ სერიოზული ომი, ხო? ბევრი რამე მოქმედებს ახლა. მაინც ლოკდაუნების ხარისხი სიმკაცრე გაცილებით მეტია ევროპის სხვა ქვეყნებში, ვიდრე ჩვენ, და ამას აქვს თავისი ახსნა, რაც ამერანმა მოგახსენათ, ის რომ ამ შემთხვევაში ქვეყანა გაითვალისწინა საზოგადოების დაკვეთა, რომელსაც კატეგორიულად არ უნდა ლოკდაუნი, გაითვალისწინა პოლიტიკური პროცესები, საარჩევნო პერიოდია, რაც ვებს არ ქონდათ, ან თუ ქონდათ მათ გადადეს არჩევნები, 70-ზე მეტმა ქვეყანამ გადადო არჩევნები, ჩვენ არ გადავდეთ. და ეს დასაფასებელია, იმიტომ რომ ისიც თქვენ ამ ყველა მოლოდინი იყო ამ არჩევნებთან დაკავშირებით და რა ნეგატიური რეაქცია მოყვებოდა, რომ არჩევნები გადადებულიყოს. კორონავირუსის 67 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და 2 ადამიანი გარდაიცვალა ოკუპირებულ აფხაზეთში. გუდაუთის საავადმყოფოში 94 COVID ინფიცირებული იმყოფება, რომელთაგან მძიმე მდგომარეობაშია 21 პაციენტი. 30 COVID პაციენტი მკურნალობს სოხუმის ინფექციურ საავადმყოფოში, ხოლო 39 პაციენტია მოთავსებული სოხუმის მობილურ ჰოსპიტალში. 46 გაიზარდა ინფიცირებულთა რაოდენობა ოკუპირებულ ცხინვალშიც. რეკორდულად იზრდება კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი მსოფლიოშიც და 53 მილიონს უახლოვდება. ინფექციის რეკორდული ზრდა დაფიქსირდა უკრაინაში, რის გამოც ხელისუფლებამ არასამუშაო დღეებში მკაცრი შემზღუდავი ზომების დაწესების გადაწყვეტილება მიიღო. საავადმყოფოში
ჩი გადაიყვანეს კორონავირუსით ინფიცირებული უკრაინის პრეზიდენტი. ახალი შეზღუდვები წესდება ნიუ-იორკშიც, რაც ქალაქის მერმა მეორე ტალღის შეჩერების უკანასკნელ შანსად შეაფასა. მილიონს გადააჭარბა ინფიცირებულთა რაოდენობამ იტალიაში, ხოლო საფრანგეთმა ინფიცირებულების რაოდენობით რუსეთს გაუსწროდა მეოთხე ადგილზეა მსოფლიოში. ევროკავშირმა კორონავირუსის ვაქცინის შეზღუდვასთან დაკავშირებით ფიზერსა და ბიონტეჩთან შეთანხმება უკვე გააფორმა. ევროკავშირი ვაქცინას 2020 წლის დასრულებამდე მიიღებს, თუ რა პრინციპით მიიღებს მოსახლეობა კორონავირუსის საწინააღმდეგო პრეპარატს, ჯერჯერობით უცნობია. ეპიდემიის მკვეთრი გავრცელების გამო 1000 მოწამის ხსენების დღეს მრევლის მსვლელობა აღარ გამართება. ამის შესახებ განცხადებას საპატრიარქო ავრცელებს. პარასკევს 13 ნოემბერს არის ხსენება თბილისში ჯალალედინის დროს წამებულ 1000 ქართველთა. ამ დღეს ტრადიციულად ეწყობოდა ხალხმრავალი მსვლელობა, რომელიც მეტეხის ხიდზე სრულდებოდა პარაკლისით. სხვადასხვა საზეიმო ღონისძიებითა და წყალზე ყვავილების მოფენით ეპიდემიის მკვეთრი გავრცელების გამო წელს მრევლის მსვლელობა აღარ გაიმართება. 17 საათზე მხოლოდ მცირე პარაკლისი ჩატარდება და ყვავილების გვირგვინი ანთებული სანთლებით. მტკვარში ჩაესვენება ქრისტესთვის წამებული ჩვენი წინაპრებისადმი მადლიერების ნიშნად, აღნიშნულია საპატრიარქოს განცხადებაში. კომპანია ქართული სახლის თანამშრომლების საპროტესტო აქცია ჭავჭავაძის გამზირზე შეკრებილი ხორცპროდუქტების მწარმოებელი კომპანიის თანამშრომლები სამსახურიდან 17 ადამიანის უკანონოდ გათავისუფლებას აპროტესტებდნენ. აქციაზე შეკრებილები ამბობენ, რომ კომპანია თანამშრომლებს კუთვნილ განაზღაურებას სისტემატურად უგვიანებდათ, რის გამოც ისინი კანონის ფარგლებში გაიქცნენ. ამ პერიოდის განმავლობაში კი კომპანია მათი ნაწილი სამსახურიდან ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე გაათავისუფლა, ნაწილი კი სახელფასო ჯარიმა დააკისრა. კომპანია, რომელიც დელისია, რომელიც წარმოადგენილი როგორც ქართული სახლი, არ გამოირჩევა საქართველოს დასაქმებულთა შრომითი უფლების პატივისცემით და ეს არ არის პირველი შემთხვევა. მათ გაათავისუფლა კანონიერ გაფიცვაში მყოფი 17 ადამიანი, მან 49%-იანი ჯარიმა დააკისრა. ჩვენ რა თქმა უნდა პროკავშირების სასამართლოში მათ ინტერესებს დავიცავთ და დარწმუნებულები ვართ, რომ მოვიგებთ, იმიტომ რომ ეს უპრეცედენტო ფაქტია, რომელიც დელისიამ გააკეთა. თუმცა უნდა აღნიშნოთ ის, რომ მსგავსი ქმედებების გამო კომპანია დელისია ყარს, იმიტომ რომ ის სარგოს დასაქმებულთა შრომით უფლებებს, ის შეურაცხყოფას ააყენებს როგორც ქართულ კანონმდებლობას, ასევე ჩვენს ქვეყანას, იმიტომ რომ არცნობს ქართულ კანონმდებლობას და სწორედ ამიტომ დელისია ყარს. მე პროტესტებ ხელფასების მოუწესრიგებელ სისტემას, დამსაქმებლის ესეთ უპრაღონო ქმედებებს, რომ როცა უნდა რაოდენობითაც უნდათ იმოდენობის ჯარიმას გვიწერენ და არ ითვალისწინებენ იმ ფაქტს, რომ სახელმწიფოში არის ესეთ კრიზისული სიტუაცია. ვაპროტესტებთ იმას, რომ სულიად უსამართლოდ გათავისუფლებენ სამსახურიდან და უსაბუთებლად და პლუს ამას ეს ქმედება არის უკანონო, გარდა იმისა, რომ არის ამორალური. თბილისში თამარაშვილის ქუჩაზე მდებარე საცხოვრებელ ბინაში გაჩენილ ხანძარს ერთი ადამიანი სიცოცხლე ემსხვერპლა. მაშველებმა საცხოვრებელ ბინაში მამაკაცის ხედარი იპოვეს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ინფორმაციით. ამ დროისთვის ხანძარი ლოკალიზებულია და ცეცხლის გავრცელების საფრთხე აღარ არსებობს. მათივე ინფორმაციით უცნობია ხანძრის გამომწვევის ზუსტი მიზეზებიც. ადგილზე 4 სახანძრო სამაშველო ბრიგადა მუშაობდა. ასაკი არ ვიცი, არ ვიცნობ, ამბობენ ხანშესული ცოლქმარი ცხოვრობდა. სახლში მარტო ქმარი იყო, ცოლი გამოსული ყოფილა და რო დაბრუნდა, კარს ვერ აღებდა ცოლი და მერე შეიტყვეს, როგორც ამბობენ, რომ ხანძარი იყო შიგ გაჩენილი და სასწრაფოდ ძალიან ოპერატიულად მოვიდა სახანძრო. ძალიან იცით, როგორ ესენი რო არ მოსულიყვნენ, მთელი კორპუსი დაიწვებოდა. იმ ხელა კოცონი იყო, სამდე წვდებოდა. კი, კვამლი გამოვიდა და კვამლი რო გამოვიდა 112-ში დარეკეს მეზობლებმა. მოვიდა სახანძრო და ლოკალურად ადგილზე არ იყო ისეთი დიდი დაკვამლიანება, ჩვეულო ოთახი იწოდა რა. დააქრეს. აფეთქება ხმა არ გამიგი არანაირი და რა გამოიწვევდა ახლა? ალბათ ღუმელი, ალბათ, არ ვიცი.
2013-2020 წლებში მას შემდეგ რაც ცესკოს თავმჯდომარე თამარ ჯვანია გახდა მან 800,000 ლარის ხელფასი და პრემია დანამატი აიღო. ინფორმაციას ფლანგვის დეტექტორი აგვცელებს. არჩევნების პერიოდში თამარ ჯვანიას საშუალო ხელფასი თვეში 17,000 ლარია, ხოლო 2020 წლის არჩევნების გამართულად ჩასატარებლად ცესკომ ბიუჯეტიდან 72,000 ლარზე მეტი მიიღო. თამარ ჯვანია ცესკოს თავმჯდომარედ 2013 წლის სექტემბერში დაინიშნა, ის 2018 წელს ამ პოსტზე ხელმეორე დაირჩიეს. დაკავებული ხარ მოსამართლის განჩინების საფუძველზე ნარკოტიკული საშუალების უკანონოდ დამზადების, შენახვის და ფარული ლაბორატორიის მოწყობის ფაქტზე. 27 წლის გოგო, რომელიც მილიონი ლარის ღირებულების ნარკოტიკს სახლში ამზადებდა, დაკავებულია. გამოძიებით დადგინდა, რომ ყაზახეთის რესპუბლიკის მოქალაქე ნარკორეალიზატორთა ჯგუფს წარმოადგენდა და ჩართული იყო ინტერნეტ ნარკორეალიზაციის სქემაში. ბრალდებული დროებით საცხოვრებელ სახლში სხვადასხვა ქიმიური საშუალებისგან ამზადებდა ნარკოტიკულ საშუალებას და შემდეგ მის რეალიზაციას ინტერნეტით ახდენდა. სამართალდამცველებმა მოსამართლის განჩინების საფუძველზე რამდენჯერმე განახორციელეს ბრალდებულის ნარკოტიკული საშუალების საკონტროლო შესყიდვა და შესყიდვების ფარული აუდიო ვიდეო ჩაწერა. მოსამართლის განჩინების საფუძველზე პოლიციამ განახორციელა ეგრეთ წოდებულ ნარკოლაბორატორიაში ნარკოტიკული საშუალების დამზადების პროცესის ფარული აუდიო ვიდეო ჩაწერაც. დანაშაული 6-დან 11 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. რუსთავში კომპანია აჭარაფეის ფილიალზე თავდასხმისთვის ჯგუფურად ყაჩაღობის ბრალდებით ორი პირი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულები კომპანიის ოპერატორს იარაღით დაემუქრნენ, შემდეგ კი 35,000 ლარი გასტაცეს და შემთხვევის ადგილიდან მიიმალნენ. პოლიციამ ბრალდებულების პირადი და საცხოვრებელი ბინების ჩხრეკის შედეგად გატაცებული ფული ნივთმტკიცების სახით ამოიღო. ასევე ამოღებულია დანაშაულის ჩადენის იარაღი, ხმოვანი პისტოლეტი. დანაშაული 8-დან 12 წლამდე ვადით პატიმრობას ითვალისწინებს. ისტორიული მატჩისა და წარმატების მოლოდინში მნიშვნელოვანი საფეხბურთო მატჩის დაწყებამდე რამდენიმე საათი რჩება. დღეს დინამო არენაზე ერთა ლიგის გამარჯვებულის ვინაობა გამოვლინდება. საქართველოს ნაკრები ჩრდილოეთ მაკედონიის დამარცხების შემთხვევაში ქართული სპორტის ისტორიაში პირველად ევროპის 2021 წლის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე იასპარეზებს. საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში მნიშვნელოვანი დანაკლისია. ოფიციალურ მატჩამდე ორი დღით ადრე ხუჩა კვარაცხელიას და ლევან შენგელიას ვირუსი დაუდასტურდათ, რის გამოც ფეხბურთელები თამაშს ვერ შეძლებენ. მატჩის წინა პრესკონფერენცია საქართველოს ეროვნული საფეხბურთო ნაკრების მთავარმა მწვრთნელმა გამართა. დიდი თამაშია საქართველოსთვის, ამ თაობისთვის. ადრე რომ მკითხეს, ვის არ ვისურვებდი მეტოქედ, თქვი და ახლაც გავიმეორებ. ჩვენი ყველაზე დიდი მეტოქე კორონავირუსია. სამწუხაროდ ამის გამო ორი მოთამაშე დაგვაკლდა, მაგრამ გუნდში სხვა კარგი ფეხბურთელებიც არიან, რომლებიც გამარჯვებისთვის ყველაფერს გააკეთებენ. ისინი მინდორზე ბოლომდე დაიხარჯებიან. ჯერა მოვიგებ და ხალხს გავახარებთ. ყველა სოცნების თამაში არის და ჩვენი განწყობა ისედაც ყველაზე გასაგებია. ყველა მოწადინებულები ვართ იმისთვის, რომ მივახციოთ წარმატებას ჩვენი თავისთვის, თქვენთვის, თითეული ქართველისთვის. ზართულია, როდესაც გაკლდება კიტეიშვილი, ჩაკვეტაძე, კვარაცხელია, შენგელია, ეს ამცირებს გუნდის შეტევით პოტენციალს, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაფერი ამის კომპენსირება არის შესაძლებელი გუნდური თამაშით, სწორი ტაქტიკით, სწორი მიდგომით და სწორი ფსიქოლოგიური განწყობით. ისტორიულ მატჩამდე რამდენიმე საათით ადრე თბილისის მერის სოციალურ ქსელში ვიდეო მიმართვა საქვეყნებს და ევროპის ჩემპიონატის ფინალში საქართველოს ნაკრებს წარმატებას უსურვებს. იცოდეთ, რომ მთელი საქართველო, მთელი ქვეყანა თქვენს გვერდით არის, ყველანაირად, აი გულშემატკივრობთ და დარწმუნებული ვარ თქვენს თავდადებაში, დარწმუნებული ვარ იმაში, რომ აი ბოლომდე დაიხარჯებით. ყველაფერს გააკეთებთ იმისთვის, რომ ქართველი ხალხი გაახაროთ და ეს მართლაც იქნება უდიდესი წარმატება, უდიდესი გამარჯობა იქნება ქართული სპორტისთვის, ქართული ფეხბურთისთვის და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნისთვის. დღეს ისე როგორც არასდროს ჩვენს ქვეყანას ჭირდება გამარჯვებები, ჩვენს ქვეყანას ჭირდება წარმატებები. საქართველოსა და ჩრდილოეთ მაკედონიის საფეხბურთო დაპირისპირება 21 საათზე დაიწყება. მოგების შემთხვევაში ჯვაროსნები ევროპის ჩემპიონატზე პირველად ითამაშებენ.